მოგესალმებით, შემომეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ინფორმაციები, რომელსაც გაწვდით ტარო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორია მიმდინარე წელი და როგორი იქნება წლის ბოლო თქვენთვის? თქვენთან მიმართებაში, აბა ვნახოთ, როგორი იქნება. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო აქტუალური იქნება როგორც ეხლა, ისე მომავალ თვეში, ერთი წლის მერე და როცა ნახავს ნახველი მას ყოველთვის. ვინც აირჩევს აი ამ დასათაურებით ამ ვიდეოს. როგორია მიმდინარე წელი თქვენთვის და როგორი იქნება წლის ბოლო? აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. როგორი იქნება, როგორი არის მიმდინარე წელი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში და როგორი იქნება წლის ბოლო? ვისაუბრებთ როგორც თქვენს პირად ურთიერთობებზე, აგრეთვე საქმიანობაზე, კარიერაზე, ფინანსებზე. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, მიმდინარე წელი. როგორ ხედავს ტარო მიმდინარე წელს თქვენთან მიმართებაში? ნახოთ აბა. მეორე, პირადი ურთიერთობა და თქვენ. როგორ ხედავს ტარო მიმდინარე წელს თქვენს პირად ურთიერთობას? მესამე, საქმიანობა, კარიერა და თქვენ. როგორ ხედავს მიმდინარე წელს ოშო ძენ ტარო თქვენს საქმიანობას? მეოთხე, როგორ ხედავს ტარო წლის ბოლოს? უკვე მივედით წლის ბოლომდე, ხო? როგორ ხედავს ტარო წლის ბოლოს თქვენთან მიმართებაში? როგორ ხედავს? და მეხუთე, რას გირჩევთ ტარო? პირველი, მიმდინარე წელი. როგორ ხედავს ტარო მიმდინარე წელს თქვენთან მიმართებაში? მიმდინარე წელი. შემოკარგო, თქვენ საკმაოდ განვითარებული ინტუიცია გაქვთ და შეიძლება ითქვას, რომ მთელი წელი ურს უგდებდით თქვენს ქვეცნობიერს, თქვენს შინაგან ხმას, თქვენს ინტუიციას და მინდა გითხრათ, რომ შვენივრად კარგად გამოგდიოდათ საქმე, ვინაიდან თქვენ ფლობთ აი ამ ცოდნას და იყენებთ თქვენს სამყაროდან გამოგზავნილებს, ასე ვთქვათ, ნიშნებს, მინიშნებებს და ინტუიციაც კარგი გაქვთ და განვითარებული. აბა ვნახოთ, პირადი ურთიერთობა, მიმდინარე წელი, როგორ ხედავს ტარო პირად ურთიერთობას თქვენთვის? პირად ურთიერთობებში გაქვთ ცოტა ისეთი თავშეკავებული, რომ იტყვენ, აი მორალურობას, მორალურობა გმართავთ თქვენ ამ პირად ურთიერთობებში. რამდენადაც შეგიძლიათ უფრო მოიქცეთ თამამად, რომ იტყვენ, აი როგორც სხვა ქალები იქცევიან, მინდა ცოტა აქ ფრთხილად ვიყო. როგორ იცით, აი როგორც აი რო ჩაიჭერენ ხოლმე ქალები, ხო, მამაკაცებს და აი ყველაფერზე წამსვლელები რომ არიან, ოღონდაც კი მათი იყოს ის ჩაფიქრებული პიროვნება. თქვენ ასეთი არ ხართ, არ კადრულობთ ამას უბრალოდ, თუმცა გაქვთ აი ამისი შესაძლებლობა, რომ გამოიყენოთ სხვადასხვა ბერკეტებით, გამოიყენოთ თქვენი გარეგნობა, გამოიყენოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა. შეგიძლიათ, რომ რაღაცა სხვადასხვა ხერხებით მოახერხოთ აი ამ მამაკაცის, ამ პიროვნების, თქვენი პარტნიორის ხელში ჩაჭერა, ასე ვთქვათ, მაგრამ თქვენ არ კადრულობთ. აი მაგისი თქმა მინდოდა. და ვნახოთ აბა როგორ, ესე იგი, შემდეგი შეკითხვა, პირადი ურთიერთობა, ხო, აბა ვნახოთ მეორე რა სიტყვის, პირადი ურთიერთობა და თქვენ, როგორ ხედავს ტარო პირადი ურთიერთობა და თქვენ?
პირადი ურთიერთობა თქვენთვის, აი ამ მიმდინარე წელს წარმოადგენდა რაღაც ერთგვარ მოგზაურობას. აი იცით რა, ეს ურთიერთობა თქვენთვის იყო და არის ეხლაც. აი როგორც აი რაღაც განვითარებადი ურთიერთობა შეცნობის, საკუთარი თავისა და თქვენი პარტნიორის ურთიერთ კარგად გაცნობის და იცით რა არის, რაღაც აი წინ მიიწევს ეს ურთიერთობა, ნახოთ აბა რაღაცა პერსპექტივა ჩანს აქ კარგი ერთი ძამით. როცა შეიძლება რომ ტარომ მითხრას, რატომ ვასწრებ მას? აი ნახეთ. აჰა. ესე იგი თქვენ ნაბიჯებს არ დგამთ, ნახეთ როგორ არ დგამთ თქვენ ნაბიჯებს დაუფიქრებლად და ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგი. ყოველი ნაბიჯი არის თქვენი გათვლილი და უღმავდებით საკუთარ თავს და ხშირად ეკითხებით საკუთარ თავს რომ აი მე ახლა ამ ურთიერთობაში რომ ვარ, სწორია ეს ჩემთვის? რამდენად სიკეთეს მომიტანს ეს? თქვენ ხართ ძალიან გონიერი ადამიანი, ზოგი ქალბატონი და მინდა გითხრათ ძალიან ბევრი ქალბატონი ასე ვერ აზროვნებს. თქვენ ძალიან საღათ აზროვნებთ და მოდით ნახოთ აბა თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. გრძნობებიც არის რა თქმა უნდა, ესე იგი ზედიზედ ამოვიდა ისეთი არკანები, რომლებიც არის საზროვნო, რომელიც მეუბნება რომ თქვენ ხართ აი ვინც მისმენს ახლა, რომ თქვენ ხართ აი ღრმად მოაზროვნე ადამიანი, რომელიც ადვილად არ უშვებს შეცდომას ურთიერთობაში, გესმით? აი თუნდაც ეს პირველი არკანიდანაც ამოვიდა ესეთი ინფორმაცია. მორალურობა. თქვენ შეგიძლიათ რომ სხვადასხვა ბერკეტები და სხვადასხვა ხერხები გამოიყენოთ, რომ ჩაიჭიროთ ეს მამაკაცი. ძალიან ძალიან ადვილად. მაგრამ უბრალოდ არ კადრულობთ და არ გჭირდებათ. თქვენ ისედაც გაქვთ თქვენი ხიბლი, თქვენი გარეგნობა. მოკლედ რომ მიტყვიან, აი თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ ძლიერი. ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ თქვენ არ გეშლებათ და არც გეშლებათ ამ ურთიერთობაში არაფერი. მოდით ნახოთ აბა ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ ძალიან მაინტერესებს. ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. თქვენ წარმოიდგინეთ ეს პიროვნება მთლიანად აცნობიერებს ვისთანაც აქვს საქმე. გესმით? ის აფასებს თქვენს ხასიათს, ეს ძალიან კარგია და ძალიან მომწონს. აფასებს თქვენს ხასიათს და თქვენ გიყურებთ როგორც აი ძვირფას ადამიანს, აი როგორც აი როიპოვნის ადამიანი აი ცხოვრებაში რაღაც განძი, აი განძი, როგორც აი ადამიანი განძი, თქვენ მისთვის ხართ ადამიანი განძი. ის ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან, ბედნიერად. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის აქვე დავსვა ეს შეკითხვა თუ მერე. აი წლის ბოლოს როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენს ურთიერთობას წლის ბოლოს? წლის ბოლოს ოშოძენტარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? არის დიდი პერსპექტივა რომ თქვენ იყოთ ერთად, ვინაიდან აქ ისეთი არგანები ამოდის. აი თქვენ დარწმუნებული ხართ ამ ურთიერთობაში რომ ეს პიროვნება თქვენგან არ წავა. იცით რა, მე ხელ შემიძლია რომ დავსვა კიდე შეკითხვა, მაგალითად 2022-ში როგორ იქნებით, 2023-ში როგორ იქნებით, მაგრამ აქ ჩვენ ვშლით ვიდეოს მიმდინარე წელზე და წლის ბოლოს როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა. წლის ბოლოსთვის თქვენი ურთიერთობა იქნება აი ასეთი. ცხოვრების დინებას მიყვებით, კმაყოფილი ხართ ამ ურთიერთობის, ღვთისმფარველობაც თქვენს მხარეს არის და აი ასეთნაირად ხართ, კმაყოფილი ხართ თქვენც და ისიც. აი რომ თქვენ ჰარმონიულად ხართ ერთმანეთში, ჰარმონიულად, სულიერად, ფიზიკურად, შვენივრად, კარგად. შვენივრად, კარგად. შემდეგ, ესე იგი, ეს იყო მეორე, მესამე შეკითხვა. საქმიანობა, კარიერა და თქვენ მიმდინარე წელს. თქვენ მთლიანად აკონტროლებთ თქვენს საქმიანობას და ხანდახან თავს იმის უფლებასაც აძლევთ რომ ცოტა მოდუნდეთ.
მაგრამ აქ ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო, ზედმეტად არ მოგივიდეთ ეს მოდუნება და ცოტა იყოს გაზარმაცება. რამდენადაც ადამიანი როცა საქმეში და რაცა უნდა წარმატებას მიაღწიოს, ხო, მით უფრო ფრთხილად უნდა იყოს, რომ არ ჩამოიშალოს ის წარმატება, ხომ გესმით? ამიტომ აქაც არ უნდა შეგეშალოთ, ისევე როგორც პირად საკითხებში არ გეშლებათ თქვენ, ხო, არაფერი, ისე აქაც არ უნდა შეგეშალოთ. შეგიძლიათ რაღაც რელაქსის სახით რაღაც ხანმოკლე პერიოდი მოეშვათ, მოდუნდეთ, მაგრამ დროულად ისევ უნდა აკონტროლოთ თქვენი საქმიანობა, რომ მიიღოთ სასურველი შედეგი. შემდეგ და აქვე გვაქვს, ესე იგი, მეოთხე დაგვრჩა. მეოთხე, როგორ ხედავს ტარო, წლის ბოლოს თქვენთან მიმართებაში. წლის ბოლოს თქვენთან მიმართებაში მინდა გაჩვენოთ, აი ნახეთ, თქვენი ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა ამოვიდა და არა მარტო პირადი ურთიერთობა, ეს არკანი მიანიშნებს ყველაფერში ჰარმონიზაცია თქვენ ცხოვრებაში. ეს არის თქვენი მიდგომა, თქვენი სიბრძნის ნაყოფი. თქვენ ფლობთ იმ ცოდნას, როგორც ვთქვი, რომ აი რაღაცნაირად მინიშნებებს მიაქციოთ ყურადღება, თქვენ ცნობიერს მიაქციოთ ყურადღება, თქვენს ინტუიციას მიაქციოთ ყურადღება, აი ეს ყველაფერი თქვენ გეხმარებათ, გესმით? აი ესეთი იქნება წლის ბოლო თქვენთვის. და მეხუთე შეკითხვა, ეს არის: რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ. ტარო გირჩევთ რაღაცის გადახალისებას, რაღაცა ახლის დაწყებას, რაღაცა სიახლე იწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა სიახლე იწყება. სავარაუდოდ ეს სიახლე ეხება თქვენს პირად საკითხებს ეხება, ჩემო კარგო, იცით, რაღაც ახალი იწყება. ვიწამეთ, აბა რასთან არის დაკავშირებული ეს? აი ეს სიახლე ვნახოთ. წლის ბოლო. ეს სიახლე არის დაკავშირებული რაღაც ახალის დაწყებასთან, რადიკალური ნაბიჯების გადადგმასთან და სავარაუდოდ 2021 წელს იწყებთ რაღაც რადიკალურ ნაბიჯებთან ერთად და თქვენი ჩანაფიქრია რაღაც, აი ისეთი, რომელსაც ამდენ ხანს გეგმავდით და გინდათ რომ განხორციელდეს ბოლოს და ბოლოს. მე მგონი ეს უფრო არის თქვენ პირადი საკითხები და მე მგონი თქვენს პარტნიორს დაუყენებთ საკითხს ქორწინებაზე, დაოჯახებაზე. მე მგონი სავარაუდოდ ეს უნდა იყოს, რომ აი თქვენი, აი ეს ურთიერთობა უკვე არ არის საკმარისი, ანუ გინდათ რომ გადახვიდეთ რაღაცა სხვა ეტაპზე. ეს უფრო დაქორწინებას გავს, დაქორწინების მოთხოვნა, რომელსაც თქვენ რაღაც აი ესე ულტიმატუმივით უყენებთ თქვენს პარტნიორს. მოდით ნახოთ, აბა აქვე შევეკითხოთ რა შედეგს გამოიღებს აი ეს თქვენი მოთხოვნა დაოჯახებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, დაოჯახებასთან დაკავშირებით რა შედეგს გამოიღებს, როგორი რეაქცია ექნება თქვენს პარტნიორს. ჯერ თავიდან ვითომ არასერიოზულად მიიღებს ამას, არასერიოზულად, მაგრამ მერე რომ გაანალიზებს და უფრო ჩაუღმავდება აი ამ ნათქვამში, ხო, ნათქვამს. ცოტა კი ენანება თავისი თავისუფლება და ოჯახის უღელში შევმა, მაგრამ დიდი ალბათობით ეს წამოყვებათ თქვენს აი ამ ნათქვამზე. აბა ახლა ამას მიაღებთ და ლენორმან შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა წლის ბოლოსთვის და 2022 წლისთვის თქვენი დაოჯახება. აბა ნახოთ. აი ნახეთ, აქაც ამოვიდა დასტის ეს ბოლო არკანი, აი ესე დამეგობრება, ერთად ყოფნა. სავარაუდოდ მე მგონი დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივაა, რომ თქვენი დაოჯახების თემა წამოიწიოს თქვენ ცხოვრებაში.
ნახოთ. ეს შევეკითხოთ აბა ლენორმანს. 2021 წლის ბოლო და 2022 წელი ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს დაოჯახებას. აბა ვნახოთ როგორ ხედავს 2021 წლის ბოლო და 2022 წელი. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს დაოჯახებას. თქვენს თვალწინ კიდევ ერთხელ ავჩიხავ. თქვენს თვალწინ მოხდება არგანის ამოღება, რომ არი ფიქროთ, რომ სპეციალურად ვიღებ ამას. აბა ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აბა ვნახოთ. ეს ერთი. აი ნახეთ. აი თქვენკენ მოიჩქარის, მოდის ბედნიერება. ეს არის ბედნიერების თაიგული და მართლაც აი დიდი პერსპექტივა გაქვთ, რომ 2021 წლის ბოლოს და 2022 წელში მოხდეს თქვენი დაოჯახება. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ, რომ ინფორმაცია, აი ამ ინფორმაციამ იმუშავოს. აი ესეთი ბედნიერი ინფორმაცია ამოვიდა, შეიძლება იყოს იღბლიანი არკანები ამოვიდა. გამოხატეთ მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებაზე დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, აროსის ჩემთვის და აროს არხის წარმატებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ ნომერს 599577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ აი ამ კონკრეტულ შეკითხვებზე ინფორმაციას. აგრეთვე ნახოთ აბა რა იღბლიან არკანებს შემოგთავაზებთ ლენორმანის ორაკული. აი ნახეთ, დაოჯახების არკანიც დაჯდა. ასე რომ შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.